ყურებს უნდა გითხრათ, რომ 28 თებერვალს მსახიობ ყველასთვის საყვარელი მსახიობის რამაზ ჩხიკვაძის დაბადების დღეა და ჩვენ ოჯახში გადავწყვეტეთ, რომ ეს ლეგენდარული მსახიობი გავიხსენოთ მის შვილიშვილებთან ერთად. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ბატონი რამაზ ჩხიკვაძის შვილიშვილები, ნატალია ჩხიკვაძე და რამაზ ჩხიკვაძე. ხო, შემოგზადეთ სტუდიაში, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან. სადაც გაგიხარდებათ, დაბრძანდით. პირველში მადლობა. Ну, ეხლა შენთვის არ უნდა იყოს უცხო ეს გარემო, იმიტომ რომ მე პირველად შენი სახელი და გვარი რო გავიგე, არც ვიცოდი ვისი შვილიშვილიყავი. უბრალოდ ძალიან გამიხარდა სახელი და გვარის გაგონება. თუმცა რა პასუხისგებლობა მისი შვილიშვილობა? ბა დიდი რამაზის შვილიშვილობა. მოგესალმებით, მოგესალმებით ყველა მაყურებელს. ძალიან დიდი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ, ანუ, როგორ ვთქვა, გაკისრებს ბევრად უფრო, ანუ მოგეთხოვება ბევრად უფრო მეტი, იმის გარდა რომ უბრალოდ ხარ ადამიანი და ნუ როგორც ადამიანი უნდა იყო ყოველთვის სწორი, კარგი, ასე შემდეგ, ანუ ბევრად უფრო მეტი ადამიანი გაკვირდება სხვანაირად, უფრო ვიყურებენ იმითი, რომ ანუ მხოლოდ შვილიშვილი არ ხარ. სახელს დაგვარს ატარებ და ამიტომ ბევრად უფრო მეტია ჩემთვის და ბევრად უფრო მეტ ჩემ თავს ბევრად უფრო მეც მოვთხოვ რომ არ იყოს ანუ არ იყოს მისთვის რაღა ანუ არ შევლახო მისი სახელი. რა თქმა უნდა. ისე ვიყო რომ რამაზ ჩხიკვაძე ხარ, არამარტო ჩხიკვაძე, არამედ თავიდან ბოლომდე. კი და ყოველთვის ვცდილობ რო და ყოველთვის ფიქრობ იმაზე რომ აი რას იზავდა, როგორ მაგალითად ანუ რა იქნებოდა მისთვის კარგი და რა იქნებოდა ცუდი, აი რაღაც გადაწყვეტილებას რომ მიიღებს. ან მისი მოსაწონი ხო? კი, მისი მოსაწონი ხო, მშვენივრად. ამიტომ ყოველთვის ანუ ბევრად მეტი პასუხისგებლობა არის ჩემის აზრით ეს. ნატალია. ნატაშა. ნატაშა. კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი. ცნობილი სახეები იყვნენ, ყველა იცნობდა ჩვენ, რადგან საზღვარგარეთ ვიყავით, გაზრდილები კი გვქონდა ესა შეხება, მაგრამ მაინც ისე გავიზარდეთ, რომ ჩვენთვის ბაბუ და ბებო იყვნენ. ჩვეულებრივი ბაბუ და ბებო და მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლებსაც ვიყავით, ტელევიზიაც არისო, თქვა უცხო, მაინც ეს ჩვენი პატარა სიურცე. იცით თქვენი ბაბუის და თქვა. იცით არის თანკი, მაგრამ რო გარდაიცვალა, მე მგონი მერე უფრო აღვიქვი, იმიტომ რომ ჩვენთან რო იყვნენ, რაღაცნაირად დაცული ცუდი სიტყვაა, მაგრამ დაცულები ვიყავით, იმიტომ რომ ჩვენი პატარა სამყარო გვქონდა და რო გარდაიცვალა და უკვე მარტო რო შევხვდით იმ ფაქტს, რომ ესე განთქმული პიროვნება იყო და ესე უყვარდა ხალხს, კი ვიცოდით, რომ უყვარდა, მაგრამ სხვა იყო, როცა აღარ იყო და მე მგონი მაგ მომენტში უფრო დიდი პასუხისმგებლობა დაგვედო, რომ სწორედ გავაგრძელოთ მისი სახელი, სახელის ტარება, რომ სწორედ ახსოვდეს ხალხს, ახსოვდეს, რაც მთავარია და უფრო დიდი პასუხისმგებლობა არის, მე მგონი ეხლა, იმიტომ რომ ვეღარ ვკითხავ, აი რას ფიქრობ, როგორ ფიქრობ. ეკითხებოდით, ანუ ქონდათ ეს დამოკიდებულება, რომ ბაბუ რას მიჩნევა მაგალითად ამ თემაზე, კი? რა თქმა უნდა. შორის აი ეხლა რაც თქვა, მე საქართველოში არ მიცხოვრია, სანამ ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი გარდაიცვლებოდნენ, ნუ ჩამოვდიოდით ხოლმე, მაგრამ ძირითადად ვიყავით ჩეხეთში, დავიბადე იქ, გავიზარდე და ბაბუაც და ბებიაც ხშირად ჩამოდიოდნენ. სამწუხაროდ ბოლო პერიოდი მე რაც მახსოვს, ძირითადად უკვე ბაბუ ცუდათ იყო, სიმსივნე ქონდა, შესაბამისად მე როცა მქონდა არდადეგები, დასვენება, რაღაც ხშირად ჩავდიოდით ან დავდიოდით იქ, სადაც ბაბუ მკურნალობდა და იმის მიუხედავად რომ ვიცოდი რა თქმა უნდა რომ ბაბუ იყო საქართველოსში ძალიან ცნობილი მსახიობი, მითამაშია მასთან ერთად სპექტაკლში, რაც აი ყველაზე მეტად მიხარია კავკასიური წარსულის. ვარსკვლავის გახსნა რო ქონდა მან ვითამაშ პატარა ბავშვის მიშკოს როლი. და ამ ყველაფრის მიუხედავად კი აი ვიცოდი ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც ჩამოვედით აქ და აი რო გარდაიცვალა და აი წლების მანძილზე ეხლა ბევრად უფრო მეტად მივხვდი რას წარმოადგენდა და ნამდვილად ფიგურა იყო. კი, ნამდვილად და აი რო იკითხე, რამდენად ვეკითხებოდით რჩევებს და ასე შემდეგ, მე ბავშვობაში მინდოდა მსახიობობა.
სანამ გადავინაცვლებდი ჩემ აი აქტი ხო ტელევიზიისკენ და რეჟისორობისკენ და სანამ აქეთ გადმოვიხრებოდი მქონდა ჩემი რაღაც ნუ ბაბუასთან ვითამაშე სპექტაკლში მე რაღაც კინოშიც ვითამაშე რო ჩამოვედი საქართველოში ბაბუ რო გარდაიცვალა მიუზიკლში თან რუსთაველის თეატრში მოკლედ ვიყავი ის გასაცანცოს გავატარე მაგრამ ნუ ბოლოს რეჟისურაში გავატარე და ბაბუს არასოდეს ჩემ დასაცმუნდო და იგივენაირად მსახიობობა უდესღაც აი ყოველთვის იყო მაგის სასტიკი წინააღმდეგი იმიტომ რომ კი აი და შემ შემთხვევაში არიყო იმ ანუ არა შემ შემთხვევაშიც იყო მაგრამ რომ მიხვდა რომ აი ხისტავიანი ვარ და ვაწვებოდი რომ აი ხო ანუ მომწონს ეს პროფესია და მინდა და ანუ მინდა რომ ვცადო იყო ის პერიოდიც რომ ჩეხეთში რაღაც სამსახიობო სკოლაში დავდიოდი და მოკლედ რაღაც სპექტაკლში უნდა მიმეღო მონაწილეობა და იმაშიც კი მეხმარებოდა რომ ჩეხურად იყო სპექტაკლი. არ ესმოდა ჩეხური. ჩეხურად მაკითხებდა სცენარს, როგორ ითამაშებ ახლა ამას, რა სიზავ და რჩევებს მაძლევდა როგორ და რანაირად უნდა მექნა რა. არტისტისთვის რა ინტერესებს ციცით ნახეთ რამაზ ჩხიკვაძე გასაგებია ყველა მიცოდა და ძალიან საყვარელი მაყურებლის მსახიობი და ბევრი არტისტი ყავდა რომ არ იცნობდნენ მის მეუღლეებს არ იცოდნენ სხვა მსახიობების ცოლის სახელი და გვარი ნატაშა ჩხიკვაძე იცოდა ყველა ძლიერი ძლიერესი საოცარი ურთიერთობა მე მახსოვს ოღონ ძველი ამბავია ზუსტად არ მახსოვს ლონდონში იყვნენ გასტროლებზე და თვითფრინავმა დააგვიანეს თვითფრინავზე და თვითფრინავი მოხსნა შევიდა და დანიშნეს თვითფრინავი და გამოაფრინეს იმდენად აი საოცარი ქალი იყო რა თქვენ გამოყვათ ნიჭი ძალიან კარგი კითხვა იყო. ოღონდ ის ნიჭი ახლა გააჩერდია. მოხერხებულობის სიყვარული ყველაფრის. ჯამტანობის ასე ვთქვა, ხო? მე მგონი კი, მაგრამ ვებიაჩემ იმდენად ძლიერი იყო და იმდენად მიზანდასახული რაღაც მომენტში კი ალბათ გამოყვა რამაზის გამოყვა და უფრო ესეთი პირდაპირი არის და მიზანდასახული მე ცოტა დიპლომატიური ვარ შედარებით ან ეს უფრო აქტიურია მიზანდასახულობას არა უბრალოდ მე მაგრამ ნატაშა სოს ხვანაირი იყო ან ძალიან ნიჭიერი ქალი იყო გინდ არტისტულიც იყო ეხერხებოდა მიუხედავად იმისა რომ არ ნუ ერთი ფილმი გვახსოვს ყოველას კარგად ყოველი თოვლზე მაგრამ მაგის გარდა ესე არ გამოდიოდა ტელევიზიაში ინტერვიუებზე კი მაგრამ მსახიობი არისო მიუხედავად მაგისა ძალიან ნიჭიერი მსახიობი იყო ჩემი აზრით კრეატიული იყო უსაზღროთ ამათი აზრების გაცვლა ნებისმიერ სპექტაკლებზე თეატრებზე ბაბუაჩემის შემოქმედებაზე იმდენად საინტერესო იყო და სუფრაზაც ერთმანეთში რომ საუბრობდნენ და ეს იუმორის გაცვლა მართლა სპექტაკლია ხო სალაპარაკოა ამათი კინკლაობა სუვიძახი რომ მართლა სპექტაკლი იყო იმდენად სასაცილო იყო რომ ნომრები ქონათ არტისტები ყვებოდნენ ამ წყვილზე სასწაულებს სასწაულებს ეგრე იყო საკმაოდ დიდი მაგალითი დატოვეს ჩემი აზრით როგორი უნდა იყოს ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ეს ჩვენ გვახსოვდეს და გასულკია თქვენ გაიზარდეთ ამ ხატებით თქვენ გაიზარდეთ სიყვარულში და დარწმუნებული ვარ რომ ასეთივე ძლიერები და ნიჭიერები ხართ მადლობა უღრმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა